საპატრულო პოლიციის სახელით, სამეგრელოს ზემო სვანეთის საპატრულო პოლიციის სახელით გილოცავთ დღევანდელ დღეს. კი ბატონო, მივულოცოთ ქალებს დღევანდელი დღე. ბოლოდელი სიურპრიზი იყო. რა არ იყო ასეთები, რადი უკეთესობისკენ მივდივარ. რამდენ ბოლოდელი იყო თქვენთვის? მოულოცავ, მართლა მოულოდნელი იყო, ძალიან დიდი მადლობა. დღევანდელ დღეს ბედნიერები ვყოფილიყო და ქალბატონი. პატრულისგან აი ესეთი ელოდი? არ მელოდი ნამდვილად. და ძალიან სასიამოვნოა. და დიდი მადლობა. ერთი წამით. აი ეს მოდი შლაგურ. ცოტა ჩავწიე რა სარკე, სარკე ჩავწიე. ჩაუ რა დღეში ფუტბოლისტობა? კარგი. ყველა ქალბატონს რომ 8 მარტს. რამდენ მნიშვნელოვანია დღეს საპატრულო პოლიცია მოგილოცოთ თქვენ ამ ძალიან მნიშვნელოვანია ყველანაირი საქმე. ჩვენ მარტო. ერთი წუთი კაცს გამოგიდებთ ჩაღწევ. აუ. იყავით და ყველა ქალბატონს ულოცავ დღევანდელ დღეს, გისურვებთ დიდ სიყვარულს, ბოდიში ჩაწია. დიდ ლოს და ჯანმრთელობას. დიდი მადლობა. სამეგრელო ზემო სვანეთის საპატრულო პოლიციის სახელით დღეს 8 მარტს ქალბატონებს, ვინც საჭესთან ზის და ასევე ვინც არ ზის, ყველას ულოცავთ დღევანდელ დღეს. 8 მარტი არის ქალთა დღე, პოლიტიკური, ეკონომიკური და სოციალური წარმატების დღე. ყველას უსურვებ, რომ ჯანმრთელობას უსურვებ პირველ რიგში, წარმატებას უსურვებ და გაახალისოთ ჩვენი ცხოვრება მამაკაცების და იმედი მაქვს, რომ მნიშვნელოვან როლს ითამაშებენ ისინი მომავალში ჩვენი ქვეყნის აღორძინებაში. სამოქალაქო განათლებისა და პედაგოგთა გადამზადების პროგრამის ფარგლებში, ჩვენ ზუგდიდის ნომერ მესამე საჯარო სკოლის მოსწავლეებმა გადავწყვიტეთ ქალებისათვის ერთი ლამაზი დღე გვეჩუქებინა. სწორედ ამ მიზნის განსახორციელებლად ჩვენ გადავწყვიტეთ მისულიყავით ზუგდიდის სამშობიარო სახლში, რითაც ვფიქრობთ, რომ ძალიან კარგი განწყობა შევუქმენით ახალგაზრდა დედებს. გარდა ამისა, ჩვენ გვინდოდა რომ არა მხოლოდ ამ დედებით შემოფარგლულიყავით, არამედ საზოგადოებაშიც გაგვევრცელებინა ეს მოსალოცე ბარათები, არა მხოლოდ ქალებს, არამედ მამაკაცებსაც დაურიგეთ ეს მოსალოცე ბარათები, რითაც ალბათ ისინი თავისი მეუღლეების ფულს გაახალისებენ.